რეისი თბილისი-თეირანი თბილისის საერთაშორისო აეროპორტიდან ასაფრენად ემზადება. კორონავირუსის პანდემიის გამო ირანის 150-მდე მოქალაქე სამშობლოში სპეცრეისით ბრუნდება. მიუხედავად იმისა, რომ 21 მარტიდან საქართველოში საგანგებო მდგომარეობა გამოცხადდა და ფრენები პრაქტიკულად ყველა ქვეყნიდან შეწყდა, თბილისის საერთაშორისო აეროპორტს მუშაობა არ შეუწყვეტია და 2000-ზე მეტ ჩარტერულ რეის მოემსახურა. აეროპორტის მმართველი კომპანიის ტავჯორჯიას თანამშრომლები საგანგებო რეჟიმში მუშაობენ. ჩვენთვის ამ ეტაპზე პრიორიტეტულია ჩვენი თანამშრომლები. ჩვენ დასაქმებული ყავს ჯამში 1400-მდე თანამშრომელი თბილისისა და ბათუმის საერთაშორისო აეროპორტში. ჩვენ შიდა კომპანიებთან ერთად ვცდილობთ, რომ როგორმე უმტკივნეულო იყოს მათთვის ეს პერიოდი. რა თქმა უნდა, მარტი, ესე ვთქვათ, ორი კვირა იმუშავა ფაქტიურად აეროპორტმა და იცით თქვენ, რომ 15 მარტის მერე ფაქტიურად რეისები უკვე იყო შემცირებული და საერთოდ არ იყო ისეთ დღეები, როცა რეისი საერთოდ არ ყოფილა. რა შეეხება აპრილს, აპრილი ალბათ უფრო მძიმე იქნება, მაგრამ ჩვენ მზადვართ ამ გამოწვევისთვის. კორონავირუსის პანდემიამდე თბილისის საერთაშორისო აეროპორტში დღეში დაახლოებით 100-120 რეისი სრულდებოდა. დღეს კი ეს რიცხვი საშუალოდ 4-დან 5-მდე მერყეობს. ბათუმის აეროპორტში კი ფრენები პრაქტიკულად აღარ ხორციელდება. სამაგიეროდ შეუფერხებლად მიმდინარეობს სატურთო და ტექნიკური რეისები. მსგავსი ფრენების სიხშირე კვირაში 30-ს აღწევს. თანამშრომელთა უსაფრთხოებისა და COVID-19-ის გავრცელების თავიდან ასაცილებლად ტავჯორჯიაში მომუშავე 1400-მდე თანამშრომელი სხვადასხვა ცვლაში მუშაობს. თუ ადრე თბილისის აეროპორტს დღეში 550-მდე პირი ემსახურებოდა, დღეს ეს რიცხვი 120 თანამშრომლამდეა შემცირებული. 24-საათიან რეჟიმში აგრძელებს მუშაობას საინფორმაციო სამსახურიც. ცხელი ხაზის მეშვეობით ყოველდღიურად აქ ათობით ზარი შემოდის. საინფორმაციო, რა თქმა უნდა, მუშაობს 24 საათის განმავლობაში. ჩვენ ყველა კითხვაზე ვცდილობთ, რომ გავცეთ პასუხი მგზავრებს, მომხმარებლებს, მაგრამ თუ აქვთ დამატებითი კითხვები, რა თქმა უნდა, ამისამართებთ ავიაკომპანიებში. უწყვეტ რეჟიმში მუშაობს აეროდრომის სამსახურიც. 2017 წლის ნოემბრიდან აეროდრომის სახანძრო დაცვის დონის მეცხრე კატეგორიაზე გადავიდა. შესაბამისად, საჰაერო ხომალდების მიღებასა და საველე სამაშველო სამუშაოებს აეროპორტი დამატებით ახალი ტექნიკითა და თანამშრომელთა გაზრდილი რაოდენობით უზრუნველყოფს. COVID-19 პანდემიის პირობებში ტაჯორჯია სახელმწიფოს გორჩი მხოლოდ პროფესიონალური კუთხით არ უდგას. კომპანია ახალი კორონავირუსის წინააღმდეგ საბრძოლელად შექმნილ სახელმწიფო ფონდში კონკრეტულ თანხასაც გადაიცემს. Редактор субтитров А.Семкин Корректор А.Егорова